Ramdenat magalia, clinicăpșii mumsăxure obis, chiarisci de rugurai să xebai sicavdelian obis machuene belze. Jandat suisutcăbam să medicină, dat ese bulebatan natil hospitaluri mumsăxure obis, chiarisci șepase bise xeb documente bita ugzauna. Să dat nat cu amiram tu sicavdelian obis machuene beli 1% magalia knebat, să xam tipo dapina se bășe utcăt. Amșin arsit cerili miigas perometșit. Moguida cerili abxile bis abxile basavitrom momovalși. Anu regulație și cineva gătuali cine vulgeri, iar auzali atramerom. Eucși procenti atventano, da, esari magali, isa oda gătuali cine vuli, cineva date se vule bi selectivuri arcevani zdros. Anu, vismicen sahemtipo programa, da, vismicen sahemtipo tanha. Da, visa ce cineva, rodat ginde, va fi ege țarari, ce dat genit bolom de mergori. Dar unde va răgaz procentul? Ma ce ne vei imagi magali? Visează că ne va arăta o săcanțivă programă. Agra, ce ne așa mere? Da, mă interesează. Mă da, am obi de zori, ce spună ce ne vede. Am mustarul, otchina ce va rigua. Otchina ce va rigua, că ar fi ce așa să am venit magali, a da balia, verget, da. Este timpul ce ne vede. Am nahot așa, otchina. Magram, ise situația, ise rukneba pacienti, uge ici sa strapom, ise akra kritikuli situația, patroni, tkoveshe, kada mi kone sa otkovoši, es pacienti, ice dit procenci da igupeba, imanac, icis imanac, imanac, vara mokav, da kteba sa otkovoši, da čeng, ovir gada ovak, dek tamas, karevš, kovir da uketavt. Darvici, jahle, igra, ისი მომტანია და რას მოიტანს თითქოს ამართლებენ იმით რომ ანუ სადაც მომსახურეობის ხარისხი მაღალია იქ პროცენტული მაჩვენებელი უნდა იყოს დაბალი თითქოს მაგრამ ეს ახლა პირდაპირ კავშირში მაინდამაინც ერთმანეთთან არ უნდა იყოს ჩემი აზრით ხო არ ვიცი რა სკენარი მიმართული ზოგადად ვერ გეტყვით ისე am cazreba mitis pana regulaciuri normis da polos nashedek funkciom sarvitsi ჩვენ რა თქმა უნდა დაუკავშირდით ჯეო ჰოსპიტალის ქსელის პიარის სამსახურსაც, საიდანაც გვითხრეს რომ სესტაფონის სამედიცინო ცენტრში ამ ტიპის დოკუმენტი ჯერ არ მიუღიათ. Აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ კლინიკებში სიკვდილიანობის მაჩვენებლის დათვლის ინდიკატორები საბოლოოდ ცნობილი მარტის ბოლოს გახდება. პროცესის შეფასებისას გათვალისწინებული იქნება ისეთი რისკფაქტორები, როგორიცაა ასაკის სქესი, თანმხლები, დაავადებები და სხვა. Ჯანდაცვის სამინისტრო ხარისხის ინდიკატორებზე მუშაობს, სამეცნიერო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებისა და პაციენტებში უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის. აღნიშნულ პროცესში სამინისტროსთან ერთად ჩართულია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია. ინდიკატორების შერჩევის შემთხვევაში ხდება სხვადასხვა ქვეყნის მტკიცებულებების გამოყენება. ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ ხარისხის ინდიკატორებზე მუშაობა არ არის ახალი ჯანდაცვის მსოფლიო სისტემებისთვის. შესაბამის საქართველოს გამოიყენებს უკვე აპრობირებულ მეთოდებს ინდიკატორების განსაზღვრისა და დათვლის პრინციპებისთვის, რომლებიც ეცნობება სექტორს და ისინიც მონაწილეები გახდებიან ამ პროცესის. ამავდროულად სერვისების შესყიდვის თვალსაზრისით ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში თუ რომელ ჰოსპიტალთან ან სამედიცინო სერვისის მიმწოდებელთან გააგრძელებს მუშაობას, ამისთვისაც ასე ვთქვათ ერთგვარი პლატფორმა შეიქმნება ინდიკატორ ინდიკატორების გამოქვეყნების შედეგად და აღნიშნული ინდიკატორები შესაძლოა გახდეს მომავალში სელექციის კრიტერიუმებიც. აღნიშნული სისტემა მოქალაქეებსაც მისცემს საშუალებას სამომავლოდ ინფორმირებული არჩევანი გააკეთონ ამა თუ იმ სერვისის პროვაიდერების შერჩევისას სხვადასხვა საჭიროების შემთხვევაში. Როგორც ჯანდაცვის ცენტრალური უწყების პასუხისმგებელი პირები საინფორმაციო საშუალებებიდან გვარწმუნებენ ცვლილების მიზანის სამედიცინო დაწესებულებებში მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება და პაციენტთა უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ხარისხის შეფასებისთვის სხვა ინდიკატორებთან ერთად გათვალისწინებული იქნება რეჰოსპიტალიზაციისა და ლეტალობის მაჩვენებელიც.